2016 წელს დაწყებული მიწის რეგისტრაციის რეფორმის შუალედური ანგარიშის მიხედვით გამარტივებული პროცედურებით საქართველოს 610,000-ზე მეტი მოქალაქის მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით განაცხადი დარეგისტრირებულია. წულუკიანის ანგარიშის თანახმად ჯამურად რეფორმის ფარგლებში რეგისტრირებული მიწის ნაკვეთების ფართობი 301,000 ჰექტარს აღემატება. რეფორმის ფარგლებში რეგისტრირებული მიწის ნაკვეთების რაოდენობით იმერეთი, კახეთი და შიდა ქართლი ლიდერობენ. მოდით გადავხედოთ მონაცემებს სრულად მოკლე სიუჟეტით, რომელიც თათია ჩაფიჩაძე მოგვიმზადა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. მიწის რეფორმის ფარგლებში წარმატებით დასრულებული სარეგისტრაციო განაცხადების რაოდენობა 612,700-ზე მეტია. რეფორმის ფარგლებში რეგისტრირებული მიწის ნაკვეთების ფართობი კი 300,000 ჰექტარს ცდება. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით, სხვადასხვა უწყებებში დოკუმენტების მოძიება 56,400-ზე მეტ მიწის ნაკვეთზე მიმდინარეობს. 27,200-მდე განაცხადი კი მუნიციპალიტეტების მერიებთან არსებული საკუთრების აღიარების კომისიების წარმოებაშია. რეფორმის ფარგლებში ყველაზე მეტი მიწის ნაკვეთი იმერეთში, კახეთსა და შიდა ქართლში დარეგისტრირდა. მთლიანი რაოდენობის 5,9%-ით პირველ ადგილს საჩხერე, 5,4%-ით ზესტაფონი, 5%-ით კი ჭიათურა იკავებს. თბილისში რეგისტრირებული მიწების რაოდენობა 8,300-ზე მეტია, რაც საერთო რაოდენობის 1,4%-ს უდრის. ბოლო სამეულს აქტიურობის თვალსაზრისით კვლავ თეთრი წყარო, ვანი და ცაგერი იკავებს. სამივე რაიონში მაჩვენებელი 0,9%-ის ფარგლებში მერყეობს. მიწების რეგისტრაცია 2016 წლის 1 აგვისტოდან დაიწყო და მისი დასრულების თარიღი რამდენჯერმე შეიცვალა. რიცხვები მნიშვნელოვანი მაშინ არის, როდესაც მათი შეფასება კონტექსტუალურად ხდება, ჯამში რა სამუშაო ჩატარდა, რა პროცედურებია დარჩენილი და რა მოცულობით იქნა ეს სამუშაო გატარებული. ამაზე თათია ჩაფიჩაძე უკვე სტუმართან ერთად ისაუბრებს. ვახტანგ ბოხაშვილი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის ადმინისტრაციული წარმოების სამსახურის უფროსი შემოგვიერთდა. მასთან ერთად მოგესალმებით დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. კიდევ ერთხელ დიახ, ნამდვილად მნიშვნელოვანია ამ რეფორმის ფარგლებში განსაკუთრებით ჯამში რა სამუშაო გაწია საჯარო რეესტრმა და სახელმწიფომ ზოგადად, რადგან გვახსოვს ყველამ, რომ 2016 წელს როცა დაიწყო რეფორმა, მთავარი საკითხი იყო, რომ სრულად აღრიცხული იყო, ასე ვთქვათ, საქართველოში არსებული მიწების რაოდენობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო ვახტანგ, თუ შეგვიძლია დღეს რომ ვთქვათ, ჩვენ რამდენიმე ცდილობის მიუხედავად ვერ მივიღეთ ინფორმაცია 25%-ის მიღმა, ვთქვათ, რაც რეფორმის დაწყებამდე იყო დარეგისტრირებული, რამდენმა დაირეგისტრირა ჯამში, პროცენტული რაოდენობა თუ შეგიძლიათ ვთქვათ და როგორია გადანაწილება, ვთქვათ, საქართველოს სხვადასხვა რეგიონების მიხედვით. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. აღნიშნული მიწის რეგისტრაციის რეფორმა არის საკმაოდ რთული და კომპლექსური საკითხი. აქ არის ჩართული არა მარტო რეგისტრირებული ორგანო, აქ არის ჩართული თითქმის ყველა სახელმწიფო უწყება, სადაც შესაძლებელი ინახებოდეს ინფორმაცია მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით. ჯამში დღეის მდგომარეობით დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასარეგისტრირებელი კერძო საკუთრებაში არსებული ნაკვეთების 45% დაახლოებით უკვე რეგისტრირებულია. სურათი იცვლება, თქვა ჩვენ ნახეთ სიუჟეტშიც, რომ საჩხერე და ზოგადად იმერეთია პირველ ადგილას. თუ შევხედავთ მონაცემებს რეფორმის დაწყებამდე და შემდგომ პერიოდში, ეს სურათია, თქვა იმერეთია მოწინავე თუ თქვა ამ შემთხვევაში სხვანაირია მდგომარეობა, სად უფრო მეტი მიწის ნაკვეთია დარეგისტრირებული და რომელი რეგიონებია ყველაზე პრობლემური ამ მიმართულებით და რა კონკრეტული ხარვეზები არსებობს? ზოგადად იმერეთი, კახეთი და შიდა ქართლი ლიდერობს რეგისტრაციების რაოდენობის კუთხით. ეს გამომდინარე იქიდან, რომ ამ რეგიონებში მიწების ნაკვეთების რაოდენობა, სასოფლო-სამეურნეო მიწების რაოდენობა შედარებით ბევრია. აქ საუბარია ასევე იმაზე, რომ მიმდინარეობს როგორც სპორადული რეგისტრაცია, ასევე სისტემური რეგისტრაცია. სპორადული რეგისტრაციის შემთხვევაში თავად მესაკუთრემ უნდა მომართოს საჯარო რეესტრს, შემოიტანოს განცხადება, წარმოადგინოს აზონითი ნახაზი და ამ ეტაპზე მთელი ეს პროცესი მეტწილად არის დამოკიდებული თავად მესაკუთრის ნებაზე, ხომ? რამდენად მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია რეფორმა დაიწყო, რამდენჯერმე გადავადდა, ვთქვათ, იყო განცხადებები, რამდენად არიან ინფორმირებული, ან რა უშლით ხელს ადამიანებს იმაში, რომ მახსოვს ყველას, რომ 2 წელი იყო ისვა და რომ სრულად უნდა აღრიცხულიყო, მაგრამ ვერ მოხერხდა, გადავადდა და დღესაც 45%-ია ჯამურად. ანუ ეს არ არის ის შედეგი, რაც უნდა ყოფილიყო და რასაც ალბათ ელოდებოდით თქვენც და სახელმწიფო. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის? ეს არ არის დაბალი მაჩვენებელი, პირველ რიგში ამის აღნიშვნა მინდა. 2016 წელს, როდესაც დაიწყო ეს პროცესი, რა თქმა უნდა, არ
არავის არ ქონდა იმის წარმოდგენა, რომ სრულად მოხდებოდა მთელი საქართველოს მიწის ნაკვეთების რეგისტრაცია. ეს საკმაოდ ხანძრული პროცესია და ამ 3 წლის განმავლობაში ამის დასრულება ბუნებრივია შეუძლებელია. ამის თქმა ზუსტად არ შეიძლება. აი გათვლებით როგორ არის თქვა, რამდენი რა პერიოდი შეიძლება იყოს? არის სხვადასხვა ტიპის კვლევები ამ კუთხით, არსებობს სისტემური რეგისტრაციის კონცეფცია, რომელიც ითვალისწინებს, რომ თავად სახელმწიფომ ეტაპობრივად განახორციელოს სხვადასხვა რეგიონების, მუნიციპალიტეტების და დასახლებების მიხედვით რეგისტრაცია. არის სხვა ტიპის კონცეფცია, რომ ნაწილობრივ გაგრძელდეს სისტემური რეგისტრაცია და ნაწილობრივ სპორადული რეგისტრაცია და ამის მიხედვით ბუნებრივია ეს სხვადასხვა წელი შეიძლება იყოს სამწუხაროდ. აი თქვენ ახსენეთ სახელმწიფო სადაც სრულად აღრიცხავს და 12 პუნქტი იყო ასეთი, რომელიც აიღო თავის თავზე პირველ ეტაპზე და ბოლო ინფორმაციით, რომელიც თქვენგან გამოვითხოვე ჯერ კიდე გასული წლის ზაფხულში, ითქვა, რომ 1 იანვრამდე უნდა დასრულებულიყო 12-ვე პუნქტში რეგისტრაციის პროცესი. წლის ბოლოს, როცა ასევე შევაჯამეთ ეს ინფორმაცია, გითხრეს, რომ 8 იყო დასრულებული და 4 კიდევ დასამთავრებელი. დღესდღეობით რამდენია დასრულებული და ეს რატომ ვერ მოესწრო, რადგანაც ეს უნდა იყო ზუსტად 2018 წლის ბოლომდე 12-ვე რეგიონის აღრიცხვა. რა პრობლემები არსებობს, ასე ვთქვათ, სად არის მთავარი სირთულე? აქ საუბარია იმაზე, რომ პილოტური სისტემური რეგისტრაციისთვის შერჩეული არის 12 არეალი. დღეს მდგომარეობით ყველა 12 არეალზე აზონითის სამუშაოები დასრულებულია. სულ არის აგეგმილი 40,000-მდე მიწის ნაკვეთი, 40,000-ზე მეტი მიწის ნაკვეთია. აქედან რეგისტრაცია უკვე დასრულებულია 16,000 მიწის ნაკვეთზე, 5,000 ნაკვეთი არის გადაგზავნილი მუნიციპალიტეტებში. ეს არის საკმაოდ მასშტაბური პროცესი, საკმაოდ შრომატევადი და თქვენ იცით, რომ ამ კანონის მოქმედება გაგრძელდა 2019 წლის 1 ივლისამდე და ბუნებრივია მთელი ეს პროცესი ამ 12-ვე არეალში დასრულდება ამ წლის ივლისში. რეგისტრაცია. როგორია ასევე მინდა გითხოთ სასამართლო დავების თემაზე ერთ-ერთი მთავარი დადებითი მხარე ასევე რეფორმის სახელდებოდა ეს, რომ მოიკლებდა საჯარო არასამთავრობო ორგანიზაციები საუბრობენ პირიქით, რომ არათუ მოიკლო, არამედ იმ გადაცდომების გამო, რაც პირველ ეტაპზე თქვათ, უშუალოდ ამზომნელ კომპანიებს ჰქონდათ, თქვათ, არასწორად ხდებოდა კონკრეტული მიწის ნაკვეთების აღრიცხვა, კვეთ და საკუთრებების ხაზები, თქვათ, ერთმანეთს და მე ამას პრობლემები მოყვა. რა ინფორმაცია გაქვთ, რამდენით შემცირდა ან გაიზარდა მიმართვიანობა სასამართლოებში ამ საკითხზე? ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ სასამართლო დავების რაოდენობა იმატა, ეს ასე არ არის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რაც იყო, თქვათ, შემცირების დინამიკა იკვეთება აშკარად და გეტყვით რატომ. აქ არ მიმდინარეობს დაჩქარებული რეგისტრაცია, აქ არ არის რეგისტრაციის ესეთი ტიპი, როდესაც 4 დღეში სრულდება მთელი პროცესი, ხომ? როდესაც ჩვენ საუბრობთ მიწის ნაკვეთის რეგისტრაციაზე, აქ მნიშვნელოვანია, რომ განცხადებელმა მეზობლის მიწის ნაკვეთი არ მოიცვას თავისი ნახაზით, ხომ? ამ დროს ერთვება მუნიციპალიტეტი, რეგისტრატორი უგზავნის ინფორმაციას, აზონით ნახაზზე დოკუმენტაციას მუნიციპალიტეტს. მუნიციპალიტეტის წარმოადგენელი ადგილზე გასულით მეზობლების გამოკითხვით ადასტურებს, ნამდვილად აქ გამოიყო თუ არა ამ პირს ეს მიწის ნაკვეთი. ეს ყველაფერი უზრუნველყოფს იმას, რომ ხდება არა დაჩქარებული, არამედ ხარისხიანი რეგისტრაცია, ესეთი ტიპის რეგისტრაცია, რომელიც გამორიცხავს მომავალში ქონებრივ დავებს, ეგრეთ წოდებულ ზედების და გადაფარვის დავებს და 1%-ზე ნაკლები. ეს ასე ხდება ყველა შემთხვევაში, ანუ ასე მიდიან და ასე ხდება შემოწმება. პირადი მაგალითებიც გვაქვს არ შემოძამან ბევრი, როცა არავის არაფერი არ უკითხავს, ასე ვთქვათ, ისე მოხდა აზომა, მე როცა მოგვიანებით ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ მე დაერეგისტრირებინათ მიწის ნაკვეთი, აღმოაჩინეს, რომ 2 წლის წინ როცა რეფორმა დაიწყო, დარეგისტრირება მოხდა, ვთქვათ, ადგილზე მოსვლის გარეშე, შემოწმების გარეშე და ასე დასრულდა, მე მეორე მხარეს უწევს სიარული მას გარკვევა და თვეობით იწელება. ეს ხანდახან წლებითაც კი თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ და რა შეიძლება უპასუხოთ, ვთქვათ, აი ამ ტიპის პრობლემებს რაც არსებობს. ეს იმოხსრეთ ჩვენს ყველა. კი, უშუალოდ მე ვერ ვიტყოდი, რომ ამ 3 წლის განმავლობაში რეგისტრირებული ნაკვეთები უშლის ხელს სხვა მესაკუთრეების უფლების რეგისტრაციას. ძირითადად ზედების და გადაფარვის დავები იკვეთება 2016 წლამდე არსებულ რეგისტრაციებთან მიმართებით. დოკუმენტაცია ყოველთვის ბუნებრივი არ იგზავნება მუნიციპალიტეტებში. მუნიციპალიტეტში დოკუმენტაცია იგზავნება მაშინ, როდესაც რეგისტრატორი ვერ დარწმუნდება, რომ ნამდვილად არის აზომილი ის მიწის ნაკვეთი, რომელიც პირს მიწის რეფორმის დროს გამოიყო, ხომ? თორემ თუ მაგალითად პირს აქვს მიღება ჩაბარების აქტი, სადაც მითითებულია 3 ან 4 მეზობელი და მდებარეობით
ნაკვეთი მართლაც ამ მდებარეობით არის საზომილი, ეს დოკუმენტაცია ბუნებრივია არ საჭიროებს მუნიციპალიტეტში გადაგზავნას. მაგრამ როდესაც საუბრობთ თქვათ სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე, სადაც ყარი მიჯნები არ არის და ასე შემდეგ, იქ უკვე შესაძლებელია დაგჭირდეს მუნიციპალიტეტის დახმარება მიწის ნაკვეთის მდებარეობის სიზუსტის დადგენის მიზნებისთვის და ამ ეტაპზე, როდესაც მაგალითად არის ზედების შემთხვევები, ეს საქმეები ეგზავნება მედიატორ ნოტარიუსებს. დღევანდელი მდგომარეობით უკვე 1500-ზე მეტი მედიაცია დასრულდა წარმატებით, ეს არის 1500-ზე ნაკლები სასამართლო დავა და მედიაციის პროცესიც საკმაოდ შრომატევადი პროცესია და ნოტარიუსები ცდილობენ მოარიგონ მოდავე მხარეები. აუხსნან რომ მთელ რიგ შემთხვევაში ეს გამოწვეულია ძველი ელექტრონული ხაზების არასწორი დატანი თავის დროზე, არასწორი აზომვითი ნახაზებით, ხომ? იყო შემთხვევები ადრე, როდესაც ამზომველები საერთოდ არ გადიოდნენ ადგილზე და ოფისიდან ხდებოდა აზომვითი ნახაზების 2016 წლის შემდეგაც ბატონო ვახტანგ, როცა არც მიდიოდნენ და არც ხდებოდა კონტროლი. უშუალოდ თქვა პირადი გამოცდილება გვალაპარაკებს ამ ყველაფერს და გარშემო არსებული მაგალითები, როცა ისე მოხდა დარეგისტრირება, როცა არც კი მივიდნენ ადგილზე და მე როცა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ თვითონ გავგეკეთებიდან და მოხდა, ეს აღმოჩნდა რომ ძალიან დიდ პრობლემებთან და თვეობით და თითქმის წლებთან იყო. რატომ ხდება თქვა, ანუ რა რამდენი ხანი ჭირდება თითოეული ნაკვეთის დარეგისტრირებას და რატომ ჭიანურდება ეს, რომ ერთ-ერთი მთავარი კითხვა და თქვა შენიშვნა მოქალაქეების მხრიდან უკავშირდება ამასაც, რომ ძალიან ბევრი ხანი, დიდი ხანი მიმდინარეობს ეს პროცესი, რასთან არის დაკავშირებული მესმის რომ თქვა საბუთების მოძიება და ეს ძველი პროცესია და დიდი ხნის ალბათ დროს საჭიროებს, მაგრამ დაახლოებით რა პერიოდი ჭირდება და რამდენი ხანი გრძელდება თითო პროცესი. პირველ რიგში პირველ ნაწილს შევეხები, რაც ეხება არასწორად აზომილ მიწის ნაკვეთებს, ახალმა კანონმდებლობამ საჯარო რეესტრის მიწის უფლება ადგილზე გადაამოწმოს წარმოდგენილი აზომვითი ნახაზი და იყო შემთხვევები, როდესაც საჯარო რეესტრმა გადაამოწმა ეს აზომვითი ნახაზები და იმის გამო, რომ ის არ იყო შედგენილი სწორად, არ შეესაბამებოდა ადგილზე არსებულ მდგომარეობას, რეგისტრატორმა პირდაპირ უარი უთხრა დაინტერესებულ პირებს ასეთ რეგისტრაციაზე და შემდგომში დაინტერესებულ პირებს მოუწიათ ხელახლა შეეკვეთათ აზომვითი ნახაზი, რომელიც იქნებოდა რეალურ მდგომარეობასთან შესაბამისი. ამ კუთხით მარეგისტრირებელ ორგანოს ბუნებრივი აქვს კონტროლის ბერკეტი და ამ კონტროლს ახორციელებს. რაც შეეხება ცალკეულ მიწის ნაკვეთთან დაკავშირებულ წარმოების ვადას, ეს არის ინდივიდუალური. ეს არის დამოკიდებული თავად საქმის შინაარზე, ხომ? არის შემთხვევები, როდესაც საქმეში არის მხოლოდ ერთი ან ორი უფლების დამდგენი დოკუმენტი, ეს დოკუმენტი იძლევა სრულყოფილ ინფორმაციას ნაკვეთის მესაკუთრის, ასევე მისი მდებარეობის შესახებ და ასეთი რეგისტრაცია ზოგადად სრულდება მალევე, 4 სამუშაო დღეში. მაგრამ საქმეების უმეტესობა არის ისეთი, რომ საქმე საჭიროებს კომპლექსურ კვლევას. პირველ რიგში საჯარო რეესტრი ითხოვს ინფორმაციას ეროვნული არქივიდან. მაგალითად, თუ პირს აქვს მიღება ჩაბარების აქტი, ეს არ ნიშნავს, რომ მესაკუთრი არის მხოლოდ ის პირი, ვინც ამ აქტში წერია. ეს მიწის ნაკვეთები გამოიყო კომლს, ხომ? შესაბამისად რეგისტრატორს აქვს გამოსაკვლევი კომლის მდგომარეობა. ძიმე მემკვიდრეობის შედეგი ამ. არის შემთხვევები, როდესაც დოკუმენტებში არის მთელი რიგი ხარვეზები, აკლიან ბეჭედი, ან ხელმოწერა და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ გადგეს საგადასახადო დოსიები, რაც შემოსავლების სამსახურში ინახება. და ასეთ შემთხვევაში ვადა რამდენი ხანია? ზოგადად ჩვენ ვიღებთ 10 სამუშაო დღის ვადაში პასუხს სხვა უწყებებიდან. ეხლა თუ მოხდა ისე, რომ პირს ფაქტობრივად უფრო დიდი მიწის ნაკვეთი უკავია და ასეთი თქვათ უფრო დიდი მიწის ნაკვეთი იქნა აზომილი და არ ყოფნის დოკუმენტი, იქ უკვე ხდება რეგისტრაცია ნაკვეთის იმ ნაწილი, სადაც დოკუმენტი საკმარისია, დანარჩენი ნაწილი ეგზავნება აღიარების კომისიას, ხომ? აღიარების კომისიაში გადაგზავნილი საქმეების რაოდენობა საკმაოდ ბევრია და ჩვენ საჯარო რეესტრით მოქალაქეებთან ერთად ველოდებით აღიარების კომისიის გადაწყვეტილებას. ასევე მინდა გითხოთ ხარჯთან დაკავშირებით. სამთავრობო სექტორის მთავარი კითხვაც ასევე როგორც მედიის უკავშირდება, რა ხარჯი გაწია სახელმწიფო თქვა ამ რეფორმის ფარგლებში, რამდენად ძვირიჯდება ეს პროცედურა უშუალოდ სახელმწიფოს მოქალაქეებისთვის ცალკე აღებულად, რომ უშუალოდ ძალიან ბევრი დაგვიჯდება. თქვენ შემთხვევაში სახელმწიფოს რამდენად ძვირი უჯდება ეს ყველაფერი? შედეგები და ხარჯები რო შევაჯამოთ. დაახლოებით აქ ხარჯი არის ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმ თანხაზე, რომელიც დაზოგა თავად მოქალაქემ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ეს
საუბარია დაახლოებით 33 მილიონ ლარზე მეტი ამ პერიოდის განმავლობაში, ჯამურად რომ ვთქვათ. მთელი ეს პროცესი მოქალაქისთვის არის სრულიად უფასო და უსასყიდლო, მას არ უწევს ვთქვათ ეროვნული არქივისთვის თანხის გადახდა, სხვა ტიპის იგივე სანოტარო მედიაცია ევროპის სახელმწიფოებში არის საკმაოდ ძვირადღირებული სერვისი, ესეც უფასოდ ხორციელდება. აღიარების მიწის ნაკვეთის აღიარების შემთხვევაში მუნიციპალიტეტისთვის არ ხდება თანხის გადახდა, როგორც ეს ადრე ხდებოდა, ეს პროცესიც უფასოა. ამიტომ კომპლექსურად ორიენტირი აღებულია იმაზე, რომ მოქალაქემ დაზოგოს თანხა, მოქალაქისთვის იყოს ეს პროცესი შეღავათიანი და ძიმეთვირთად არ დააწვეს და პირიქით ეს ემსახურება რეგისტრაციის წახალისებას, ემსახურება იმას, რომ მომართვიანობა გაიზარდოს და რა შეიძლება მეტი მიწის ნაკვეთი დარეგისტრირდეს ამ პერიოდში. სახელმწიფოს ხარჯზეც რა თქვა, მესმის რომ მოქალაქეებისთვის კომფორტულია, სახელმწიფოსთვის რამდენად ძვირია, რა არის ის თანხა, რასაც სახელმწიფო იღებს ამ რეფორმის ფარგლებში? აქ აი როგორც გითხარით, ეს არის გამოთვლილი არის ის თანხა, რომელიც იქნა დაზოგილი მოქალაქეების მხრიდან. ეს არის დაახლოებით 33 მილიონი ლარი, რაც არ გადახდილა. ეხლა რაც შეეხება თქვათ იგივე ჩვეულებრივ მუშაობს, ხომ ყველა უწყება თავი თანამშრომლებთან, აქ არის სახელმწიფო ხარჯი, საოფისე ხარჯი და ასე შემდეგ. ანუ ეს ხარჯი ისედაც არსებობდა მანამდეც და მის გარეშეც. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. იმედია რეფორმა წარმატებულად დასრულდება. შესაძლოა კიდევ გადავადდეს კიდევაც იმ რიცხვებიდან გამომდინარე, რაც თქვით 45%, რადგან სახელმწიფოს ორიენტირია, რომ მოქალაქეების ხარჯი იყოს ნაკლები, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს პროცედურა კიდევ გაგრძელდეს, მაგრამ იმედია მოქალაქეები უფრო მეტი აქტიურობით მოგმართავენ და უფრო მეტი მიწის ნაკვეთი დარეგისტრირდება. ვახტანგ ბოხაშვილი, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის ადმინისტრაციული წარმოების სამსახურებს სტუმრობდა საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში.